ბატნაზურა. ბატნაზურა, ვის შეიძლება მივმართოთ, რომ წყალი გააკეთოს? ამომრჩევლები სვალდებიან, როდესაც უბანზე შედიან და თქვენ მეუბნებით სტიქიამ გააფუჭოთ და ონკანი გააფუჭოთ სტიქიამ 4 დღის წინ? წყალი წყალ კანალის სათავე. მაგრამ ონკანია შესასვლელთან გაფუჭებული. წყალი გაკეთება, გაფუჭდა გუშინ და გაკეთდება, შენ. გუშინ გაფუჭდა დღეს მთელი დღე? არა უშავს, დღეს მოიტანთ ალბათ აღასაც ვიზამ და გავაკეთებ. არა უშავს? გაკეთდება, მოიტანთ მეტი და გაკეთდება. სტაბისრწმუნები ჩოხატაურის გამგებლის წარმომადგენელია ფარცხმის თემში. საარჩევნო უბანთან ონკანია გაფუჭებული. როგორც გურგენჯი ამბობს, სტიქიისგან დაზიანებული ონკანი. აქ გავა უკვე შეუძლებელია. აქტივობა საკმაოდ მაღალია ამ სოფელში, საარჩევნო უბანთან რიგიც კი დგას. Сахар, сахар, сахар.